ყველას მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე წარმოგიდგენთ ჩათის ვიდეოს, ალბათ უკვე ხედავთ, მაგრამ სანამ დავიწყებთ, ძალიან დიდი თხოვნა დააჭირეთ ლაიქს, რომელიც არის ქვემოთ, ეს იმისათვის, რომ უფრო სწრაფად გამოვიდეს შემდეგი ნაწილი და ასევე subscribe-ს, რო არ გამოტოვოთ ახალი ვიდეოები. ახლა კი დროა დავიწყოთ. და დღევანდელი ჩვენი ვიდეოს სპონსორია Honeygain-ი. ერთი სიტყვით ეს არის პასიური შემოსავლის აპლიკაცია, რომელიც იღებს შენი ინტერნეტის გამაუყენებელ ნაწილს და ხო, ამაში გიხდიან ფულს. რა თქმა უნდა, ამ აპლიკაციით თქვენ მილიარდებს ვერ იშოვით, მაგრამ მაგალითად ფულს Fortnite-ში ვიბაქსების საყიდლად ჩვეულებრივად ამ აპლიკაციით იშოვით. აპლიკაციის ჩაწერა თქვენ შეგიძლიათ Mac-ზე, Android-ზე და რა თქმა უნდა Windows-ზეც. ამ პროგრამის ჩაწერა ძალიან მარტივია, ამიტომაც პრობლემები წესით არ უნდა შეგექმნათ. ასევე თუ თქვენ ჩაწერთ ჩვენ კოდს რუტოპომს, ან უბრალოდ გადახვალთ აღწერაში მოცემულ ლინკზე, თქვენ მიიღებთ ბონუსად $5. რა მაგარი ჰუდი აქვს ჰაი, სალამი. მეც აი ესეთი ჰუდი მაქვს, ძალიან გავს ჩემი ჰუდი იმის ჰუდს, თეთრია. ხო, პროსტა სხვა ნახატი აქვს რა. გავცვალო გინდა? მოდი. მოდი. სახლი გამოვაჩინოთ, სახლი გამოვაჩინოთ. ე, სალამ, დეიმანას გამოვაჩინოს. რამდენი წლისები ხართ? 15 წლის და 16 წლის. იუთუბერი ხარ? კი, იუთუბერი ვარ. შენი ეხა იღებ? ვიდეოს იღებ? კი. აუ ჯანდაბა. აა, ჯანდაბა. აბა რა, რას ელოდით ახლა ისეთი მიკროფონი რომ მქონდა და რაღაც. ისა მე არ მომახვედრო, კაი? ხმარ მიცელე ლოს ჯობს არაფერი გევლოს. რა თქვი? ჯობს ხმარ მისცე ლელოს, რომ არაფერი გევლოს. სად ხართ? სახლში. ანუ სახლში, მაგრამ ტერიტორია სად? სახურავზე. ბათუმში. ბათ ძლივს, გავიგეთ. მოვყლებდი გინა ყამპრო დავინახე. მეც. მანქანაში ანძრევდა. მართლა? ღადაობ? არა. ჩემი კაი, ხო რას მეუბნები ჩემ? ხო, გეუბნები. პიზდეც. არ მანე, ბაბა ნერდი ჩაქჩახე. აბჯუ გუშგურუ გუბაგუჯგურუ. და აბუჯ გუშგურუ გუბაგუჯგურუ. შტა იმგედან. ადგა ქებეგუჯგურუ. რა ქვია, რუტოპომპ. კამშტანი გონდემდენ. დე გუჯგურუ გურუ გურუ არა. გუჯუგურ და გუჯუჯ გუჯგურუ გუჯგურუ. სალამი. გამარჯობა. რა შვები? წრიმზე ხარ? არა. რატომღაც მეცნობი? აუ, ოღონდ ეგ არა. არა, რატომღაც მეცნობი? ე თითქოს და ვიღაც ვიდეოში თუ სტრიმზე იყავიო. კი, გაგახსენო? მიდი აბა ერთი. Auto X. Auto X. ხო, რაღაც მეთქი, საიდანღაც მეცნობა. ხო, მეც ახლა ვიდეოს ვიღებ რა. და გადამირტო ბიჭო. აა fuck. აი არ უნდა მეთქვა, დებილი ვარ. არ უნდა მეთქვა. ერთადერთი ამ ბაღანა ჭიშკართან! აი უღრიალებ! შენი გიში. არ გადარდო ლიკო. გაგინებ, გააჯვი. გააჯვი დინო. რამხელა აგრესია, რამხელა რა ხდება? ერთი ნახვით შეყვარების გჯერა თუ არა? შენ გეუბნები. შენ გეუბნები. არა, არ მჯერა. რატო? აი, მოდი მე გეტყვი, ძალიან შემიყვარდი. გაიხარე, მადლობა. შედევრი, შედევრი. ეგეც, ო, ეს უფრო მაგარია, ეს უფრო მაგარია. ეს უფრო მაგარიაო, მოიცადე? ოპა! ო, ეგა უფრო მაგარია. კაი, კაი. ნინო აბესაძე, ანუ ეს ნავფიქრე. კი. კი, კი. ეგა. კითხვა მცოდნია. ა პუტინი. არ ისმის. დაწერე თუ გინდა, მაგრამ არ ისმის.. ვერ ვხვდები რას ლაპარაკობ მართლა. მაგინებ? არ ისმის ძმაო ხმა, არა. კაი, კარგად, მიდი. ადახუინა. სალამი. რა შვები? რავი, არაფერს თავად. იო, მეც არაფერს დიდად. რამდენის ხარ? 14. 14? მართლა? შენი აზრით მე რამდენის ვარ? 16. ხო. რა ქვია? მილანა. მილანა? მე ტიკტოკერი ვარ. მართლა? რამდენი ფოლოვერი? არ ვიცი, ხო ფოლოვერები არიან ტიკტოკზე თუ როგორა? რამდენი? 21,000. ხათაო, ბიჩი. და ისე თან დასკიდო. ხალხო, აი დამიწერეთ კომენტარებში თქვენი აზრით რამდენი წლისაა ეს აი ეს ადამიანი. ხო, აბა დაწერეთ იქვე ვარ. დაწერეთ რამდენისაა აბა თქვენი აზრით და რა ვიცი მე გამიკვირდა. ყველას უკვე აი მაგიტომ. აბა თუ აწყობ ერთ წუთში. თუ არ შეგიძლია. შემიძლია. აბა აწყობ. 2000 years later. მშვენიერული. Nice, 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 nice. კაია. მალადის. რა მაგარია. რა თესლი ბეჭედი აქვს? მანახე ერთი ბეჭედი მანახე, ბეჭედი მანახე, ბეჭედი მანახე. ბეჭედი იმას ბეჭედი რო აქვს. ბეჭედი, ბეჭედი მანახე. ნახე რა თესლი ბეჭედი გვაქვს ძმო, იმასაც თესლი ბეჭედი, მეც თესლი ბეჭედი და რა მაგარია. აუ, რა ლამაზი ბიჭი. რა ლამაზი ბიჭი ვარ, იე! 40, 40, 40, 40.